მოგესალმებით ყველას. მე ვარ ნინო ამანაშვილი. დღეს ვარ ჩვენ საყვარელ შალვა ამანაშვილთან ერთად. როგორც დაგპირდით, შემოგთავაზებთ ხოლმე ასეთი სახის მოკლე საუბრებს სხვადასხვა თემის გარშემო. დღევანდელი ჩვენი თემა კიდევ გადავწყვეტეთ, რომ იყოს ბედნიერება და რისგან შედგება ბედნიერება. გადავწყვეტეთ იმიტომ, რომ აი ამ პერიოდის განმავლობაში ზოგადად ადამიანებს ძალიან გაუჭირდათ ამ ბედნიერების დამყარებას. ხშირად, როდესაც ვეკითხებით ყოველ ჩვენთანაც აკადემიაში რომ მოდიან მშობლები, ან ბავშვებისთვის რა უნდა, ან თავისი თავისთვის რას ისურვებდნენ, როგორც წესი ამბობენ ხოლმე ბედნიერებას, რომ უნდათ რომ ბედნიერები იყვნენ და უფრო ბავშვები იყვნენ ბედნიერები. მაგრამ ძალიან ხშირად ვხედავთ საპირისპიროს, რომ ამ ბედნიერებას კი ეძებს ყველა, მაგრამ რაღაცნაირად ვერ პოულობს. ამიტომ აქვე ძალიან ესეთი შეკითხვა გვიჩნდება, რა არის ზოგადად ეს ბედნიერება, რისგან შედგება და სად უნდა ეძებოთ ადამიანებმა ბედნიერება და შეიძლება თუ არა მისი პოვნა საერთოდ. აი ახლა ამ შეკითხვებით მე შალიკოს გადავცემ სიტყვას. დიდი მადლობელი ვარ ჩემო ძირფასო. მოგესალმებით ჩემო კეთილო მეგობრებო. მოგესალმებით მოსკოვის ქალაქარე პატარა კუთხიდან, რომელსაც მარინო ქვია. აქა ვარ მე ახლა ჩაკეტილი. ვერ მოასარი, რომ ორი დღეადერ წამოსულიყავი თბილისში, ბილეთი აღებული მქონდა და როგორც ეთქვიან, გავიჭედი აქ. ამრიგად ბედი და ბედნიერება. მე არ მინდა ბედნიერებას გამოთიშო სიტყვა ბედიც. ეს ორი ერთად შეერთებული ცნება არის. მართალია განსხვავებულია, მაგრამ ერთად შეერთებულია. მე ხშირად მიკითხავს მშობლებისთვის, რას გიისურვებთ თქვენი შვილებისთვის მეთქე? რა მიზანი გაქვთ თქვენი შვილებისთვის? და ვიპასუხებენ ხოლმე ბევრი, ალბათ თქვენსაც ეკითხებით, რომ ბედნიერები რომ იყვნენ ჩვენი შვილებიო. მაგრამ როცა მეკითხები რა არის ბედი და ბედნიერება, აი იქ უკვე ჩავიჭრებით ხოლმე. მართლაც რა არის ბედი და ბედნიერება? ვინდა ჩვენი შვილები ბედნიერები იყვნენ? ესე იგი, როგორ რა უნდა ჰქონდეთ მათ, რომ ისინი ჩავთვალოთ ბედნიერებად? ბევრი ქონება ჰქონდეთ, უზრუნველყოფილი იყვნენ ყველაფრით, არაფერი აწუხებდეთ, დარდი არაფერს არ ჰქონდეთ. ამას დავრკვევთ ბედნიერება თუ მუდმივ ბრძოლაში, შემოქმედებაში იყვნენ ჩაბმული, რაღაცას ეძიებდნენ, პოულობდნენ, კარგავდნენ, მაგრამ წინ მიიწევდნენ. თუ ამას დავრკვევთ ბედნიერება, რა თუ ახლა ბედნიერებას დავარქმევთ იმას, რომ ყველაფერი გვაქვს და აღარაფერი აღარ გვინდა, ეს გაჩერებული ცხოვრებაა. ილიასე არ იყოს, არ აქვს უბნება, აბა ერთწუთით დადექი და ნახე თუ გველბახახებით არ გაივსო. ასეთ ნებოვი შეიძლება მოხდეს ჩვენ ცხოვრებაშიც. ცუდი აზრების შემოგვესება, ცუდი საქმეებს წამოვიწყებთ, ან და თათქარის არ იყოს, წამოწვებით აღზ და ბუზებისთვის დავიწყებთ ჭერზე. ხო? ჩავთვალოთ კაცი ადამიანის გმირი ბედნიერ კაცსა. თუ იმას გეთხავდით, გეტყვით, რომ ბედნიერი არ ბედნიერიო, დარეჯანი მყავს, თავადი ვარ, ბოზბაშს მინდა შევჭამთო ჩიხირთმას და სხვა ამბარი, რა. მაშინ მე ბედი და ბედნიერება გასარკვევი ცნებები არის. ხანდახან გონია, რომ ბედი ჩვენ გამოწერილი გვაქვს. აი ვიღაცამ დაგვიწერა ჩვენ და გვიწერია ცხოვრებაში, ეს არის ჩემი ბედი. რა ბედი არ მიწერიაო, ეტუთ ხოლმე. ბედი არ მიწერიაო. ანდა ბედი გწერებიაო, ეტუთ ხოლმე. ბედი გქონიაო, კაცო, და გვინდა რომ ადამიანს გადავეხო და მიულოცო, რომ რაღაცა კარგი შედგა მის ცხოვრებაში. ბედი დაკავშირებულია მხოლოდ კარგ მოვლენასთან, რაღაცა კარგ ამბავთან. თუ ბედი გვეწვია, მაშინ სადმე რაღაცა კარგი მოხდა ჩვენ ცხოვრებაში, მოვლიგეთ, წინ წავიწიეთ, რაღაცას დავეუფლეთ, რაღაცა ამითვისეთ და თანაც ეს მოხდა ისე, რომ იოლად გამოგვივიდა. თითქოს და კარს მოგადგა, ჩვენ ცოტა რაღაცა შევეშველეთ და დავეუფლეთ იმას, რაც რამაც ჩვენი ცხოვრება გააგანიერა, გააავსო და წინ წაქცია უცბა და თითქოს და ნიაღვარი მოგადგა და წინ წაქვა. აი ბედი ასეთი რამე გონია ჩვენ. მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ არის. რა საკვირველია, მომავალში თვითონ ჩვენგანს ბედი უწერია. მაგრამ ეს იმიტომ იერა, რომ ვიღაცამ ჩვენი ციგნი აიღო და მომავალში თქვა 2025 წელს, ან 2021 წელს ჩაგვიწერა რა უნდა დაგვემართოს. ეს ასე არ არის.
Haklı oran. Am momuali gördüğümüzün çerde bir çen avat. Da amitom tugundarım betişi gaveri kotara, bunda çınasar erdi kanonik argat gavetçisine bir yorund. Mizes de şedegi, şedego verilmiş kanoni. Mizes şedego verilmiş kanoni. Ez materyalist de batzka argat hiç otmen. Da ez içiyan suyerma muhatse yapmaz. Ras nişnavs mizes şedego verilmiş kanoni. Ez soplio kanoni ya, kosmosur kanoni de mas versat versal var çeyiz yapmaz. Tüte oyun çeyini kitse var. Mizes ya şedege biz, momuadi şedege biz. Çön situasyonu ayrıca zekmen bir laparakom. Ez mizez ya çemi çorbüsüz az da. Tümle moizme samaz da asem o yükselatu. Rahatsız gamu adı çemi tukat azrebiş mi var? Ez mizeze bir ikne. Da amaz rahatsız da bohkız momu alış. Kargi çudi utodun da bohkız rahatsa. Dini mokubatı patara ar vizit. Pasın bir arsılımız mizezi. Rumesas utodun bohkubat şedegi. Aragiz mizezi rumesas şedegi ar bohkız. Raçprom dediğim mizes, şedegiç metiya. Raçprom sustiğim mizes, şedegiç analogi uriya. Nasıl şimdi? Bugün darım bu muvedi sikşi. Çeni bedi çayıcırız, argi bedi çayıcırız. Mesmi de koyuyor, martlas, tukat, oriyatas, irvelses, oriyatas, samses, gegveris, vadibrom, es rahatsız bir çayıcırız, tukat, argi seminer işe bakıyorduk, argi çigini dağıtçero, vigatsas, şeyhde rahatsız, utkada rahatsız, gabi gomizgen rahatsız, vissalo, Ese bilekme var rahat seyirsiz. Da minderim eseni mov yaklıvı. Şevi de maçın bakıram. Hobbit yamı ödürsün. Meyorum eseni mov yaklıvı. Onda bir mokmedi. Onda şevkına mizestam telik gupi. Rum rahatsa mohtes. Ara. Tukayı çoruma günde. Honda viz salmıdı. Honda gavigo çorumiz kanun evi. Honda urtiyortuma davam korda adamenevta. Honda gemoneva da kultura kondes. Ama kılıbın, rahat sunları bas honda ve ziyaret. Da tuğla priyes mizet şiva grovet. Ratma honda sadga ekçeva amas istikete ratçın kars mugat geba. Tam kars mugat garsik edes ki bediyes betsada bedniyere bas davar kılıbın. Aya mitom bok martavut ki itoit. Kön gipi kriyat mizet zepsit, kön çoğure başı. Handa haki uyut utkome, ar şeyde bası gaak eto. Vet uçuiz rahat on. İmitom amas es mokhoma. Kedam, maş mizes şedegur bir kanoni, vitsit. Ara, bavş rahatsas vuşli, ratom. İmdurum çönd vitsitorum, tu emas, isamas gaak edes, amas eset şedegi de mohbas, da arbitorum es mohtes. An rahatsız yüzüz vakezet, ratom. İmdurum tu a isamas asey mokvedes, amas es şedegi mohkuba da, maş gündurum es mohtes. Ara, maş demek, es kanoni çönd vitsit. Param, am kanos şegne bula tarut gemit. Şemtkhovit kuni tamizesebs da ara çeni gulis sibrtet da tu gulis sibrtet şemtkhovit mizesebs maşi rasakurulya çeni bedi tsxoneirat şedgeba ay maş es kanoni mizes şede gobruvi kanoni akhla moy fikret tutumat kay kanon chemo tir paso smenelebo chemo ketlo kartelebo ra ginda tukans bes dauzerot ra bets ginda rom etsiot ra ginda trom momoshi konde tukan Ara, sonra şöyle, rotsa çen mevdi var, çeni mamalı sakın, ayız gıza da kanç da bir rumeli çen doğup ne be ambarcolaşı, es arız bedin yere be. Yani gel, iski arayız bedin yere be, pupu ne başı var da ağabey çıra akına. Ara, pupu ne başı şamar indikatsi, narkotik es miyacalı be, minos miyacalı be, alkogos, kartubas, drostar bas miyacalı be, da yuğbe be. Es aç mizese be ya, rumesas tavizi bedin mohbe be. O, maçta da be, ne onda Gaviyasrum, ramizize bir şevkuna ekla, rom miyuhu iz, raz sasigetua, vistis, çentüsesi şentüsats. Bagram, tume uprometan, yüzünde bir şentüs, rom şeniko karga, çem yaklobeli, çem işveli har, şveli şveli har, meugle har, deda har, mama har, mezobili har, natesavi har, rom şen mi de karga diyiko. Şen, oylaze kargim şen rolu basak mutari bedisa, skriz bedze zonu har. Ay kaçırma hiç yok mu? Eve drebiyan, mumu al, sat soles, şen hiç elime, o da gamun kloyda, bedniyeri, şen ze bedniyeri kal yaravlik ne bavu, bedniyer gakti şen. Es şiradiz meçmit kuyak, çemi valiyer yastuiz, tu gamun kloyum, çoğun cüb pasu, şen istanda bedniyeri, şen istanda bedniyeri yaravlik ne bavu, şen pür diyes. Ara, es erti ya, ağmokada, maşur otsak, rahatsız,
ახტინე ბაშირი ყავდა ბედნიერს გახდი მაგრამ აი დროდა თქვა რომ ბედნიერი გავხადოთ ჩვენი ჯურფასი მეუღლე ხო გავხადეთ ბედნიერები შევქმნით ის მიზეზები რამაც ბედნიერმა უნდა მოგვიტანოს და რა ჩავთვალეთ ჩვენ ბედნიერებად რა ჯუდა რომ მოსულა თუ ბედნიერებად ის უნდა ჩავთვალოთ რომ სახსავა შენდით ამაზე გავჩერდებით ხო ავა შენდით სახლი და შევედით ავსახლი და ბედნიერები ვარ მაგრამ თუ ბედნიერება ის არის რომ სიკეთეს მთესავ ჩვენ სხვათათვის არა ეს სხვაგანცდა არის კიდევ ამრიგად ისე უბრუნდები მიზეს შედეგობრივ კანონს ეს კანონი სული ქონიეთ თავში სული ცნობიერით თითოეული თქვენი ნაბიჯი თითოეული თქვენი სიტყვა მეზობელთან იქნება ნათესავთან ახლობელთან ხელდით თითოეული თქვენი ხელის გაწვდენა ვინმეს ის ეხმარები თუ რაღაცას თავაზობ და სხვა ეს ყველაფერი მიზეზები არის თქვენი ღიმილი მიზეზია თქვენი ფიქრები რა ფიქრებით თავში გეჩნდება ის ფიქრები გეგმებს აყალიბებს არა ესაც მიზეზები არის ფიქრებს დროს რა წარმოდგენებს ვიქმნით წარმოდგენები გზას გიკვეთავენ ამ დაკვირვებით გზას მერე მიხვდებით და ამ კარი გზა მოსდება ამ სული მისულით როგორი ფიქრები ჰქონდა აი მაშ რას გთავაზობთ ახლა მეთქვი ჩაუფიქრდით თქვენს მიზეზებს მიზეზს რომლებსაც სხვათა მიმართ ურთიერთობაში ქმნით და მიზეზებს რომელიც საკუთარ თავში ქმნით და ამრიგად შეიქმნება ის ბედი რომელიც ამ მიზეზებს მოჰყვება თქვენ შეგვიძლია თქვენი თავს თქვენი უძნასარ მეკმონოთ რა გინდათ მკითხავი და კარტის გაშლა ხომ ამ ხელისგულის გაფენა დაახედეთ თქვენსავე ხელისგულს და თქვით აი ეს გავაკეთე ეს გავაკეთე ეს გავაკეთე ეს გავაკეთე რე უნდა მოხდეს ამას რები უნდა მოხდეს თქვენი გულის სიბრძე უთხოდ გეტყვის ამას მარტო კარგი მოხდებაო ამას მარტო ცუდი მოხდება არელოდ რამე კარგს და ამერიკა ბედი ან კარს მოგადგება ან გაგექცევა ან გაგაბედნიეროს ბედი ან გაგაუბედუროს ბედი არა ყველაზე კარგია რომ ისე ვიმორებ თუ ჩვენი საკუთარი ბედი გვინდა რომ მოგადგეს კარს სხვები გავაბედნიეროთ ეს არის ყველაზე საუკეთესო გზა საკუთარი ბედის აგებისა გააბედნიერე სხვა ცოლი გააბედნიერე კმარი გაახარე გააბედნიერე შვილები გააბედნიერე შენი სიკეთე ყვირილწმინდით კი არა დას მიტომდეს ახლა ამ იზოლირებულ პირობებში რომ ჩაგედები ვარ სახლებში ვინც ზოგიერთ სახლში რანაირი ყვირილი და ცივი კივილი არის იმიტომ რომ ვეღარ უძლებ ერთ პატარა ბინაში თუ ერთ პატარა ეზოში ერთმეთს ვეღარ უძლებ რა ვეღარ ვიტანთ ერთმეთს იმიტომ რომ დავიღალე ერთმეთთან ერთად ბიჭები ბავშვები ძიძგილაობენ ყვირიან ჩხუბობენ შილებს რაღაცა უნდა ქმარს კიდევ რაღაცა უნდა შენ კიდევ სხვა და აი ხდება შეჯახებები ესენი მიზეზებია მე რა გაიხსნა კორონავირუსი და გამოვალთ აქედა ხო და რას ვფიქრობ რემ უნდა მოხდეს ამ მიზეზებს მაგრამ თუ სიყვარული დავაგროვეთ მოთმინება დავაგროვეთ ერთმანეთზე ზრუნვა დავაგროვეთ და ეს გადავეცით ერთმანეთს ჩემი ზრუნვა შენ ზრუნვა ჩემზე შენი მოთმინება შენთვის შენგან შენი მოთმინება ჩემზე და სამგვარი თუ ესე ყველაფერი დავაგროვეთ რა უნდა მოხდეს ამას განაცნელი დასანახია და სადღა გინდათ ეს მოდი ბედი ლატარიაში რომ იქნება მოიგო ლოტოს თამაში იქნება მოიგო არი ფიქრო ჩემო ჯოფრად კი შეიძლება მოიგო ლატარიაში რაღაცა ვიღაცა ხომ იგებს ხოლმე მართლა მაგრამ გონიათ რომ მას ბედი ეცია ბედი ეცება მოგებულ კაცს მაშინ როცა იცის რისთვის ჭირდება ეს მაგრამ თუ თავზე ტერასავით და ეცა შეიძლება კიდეც გააუბედუროს და აბა თქვენ შეისწავლეთ როგორც ფაადა მეფქილ გააკეთა შეისწავლა დასავლეთის რამდენიმე ადამიანის ცხოვრება რომლებსაც ბედი მოაკეთ მოიგეს ლატარიებში რაღაცა დიდი ფულები ხო და რა მოუვიდათ მე ამ ფულ ამ მოგებულ ადამიანებს როგორი ბედი ეწიათ არა აუცილებლად კარგი კი აქვს ეს ბედი თუ ფიქრები ცუდი ქონდა ეს ფული ცუდ საქმეს გაგაკეთებს თუ ფიქრები კეთილი ქონდა ეს ფული კეთილ საქმეს გაგაკეთებს არ გაგაგიჟებს ხო აი ეს უნდა შევხედოთ ბედს ეხლა ჩვენი ბედნიერება ჩვენი ბედნიერება რა არის ეს ბედნიერება როგორ გავიგოთ ეს ბედნიერება ჩემთვის პირადად ისეთი განცდაა როცა ყოველთვის
Kama popüler imiti, rastas ukmini. Ay tuhut, tuhut kız gelsa ubrebit. Ara, da oga gülşü midevs, çarbo dinar, oga tuhut bir ismet ve bir atsam, bir ismet sunarsa, tavsak kitinevs, bir atsa itlus, rakar situasyon, samana şilyo, bir atsa bücamasına çavubi gidav, bir atsa itlus, ah, miyam isi arabcara, oyla peri es. Ara, mima uçup çarbo genaş. Da çeyin bediyere ben es aris, tu bir atsas, amçemiz savurduğuna patlatsınlar, rahatsa gamulat gibi. Ara, rogradına çantoluk, atavi bedniyara. Radkun da bedniyeri var. Meri agar çiğiz davcer, da pikrop, tuyuna çayık tıkıp sam çiğiz, amiti mi raşem kuteba. Uhu dur ardı beş tam, sonra şöyle şem çiğindirmiş. Raşem kuteba da bedniyeri bir durum, kaçı çayık da situs, zavi povevo. Ketilisi, situa gavi ki o da soğan var. Masa deme, bedniyeri var, çöyeni, ez kan uçku edeli, ez edi, şinagani siharuli ya. Burca kumini, sasik eto sakmes. Ama sakıya sayırtuk etil dğeroba. Sayırtuk etil dğeroba ara ertsin sonra me ager akla çak etil çemiz karanavirüsü ve ukhuni bedniyere bas Çin edemiz. Antutat Amerik edemiz. An yuğa sayırtuk etil dğeroba sadıqa da sikit aket. Kurulebi sikit, sıramta sikit, Kavkasi sikit. Ara. Meçemi ez ure maks. Meçemi karabey maks. Saç vikatsımına damik akunuz da onda gavuk ve skare. Ara sayırtuk etil dğeroba akitsin. Sarto getirdiği bayıtsıba, yerdmenden urtuyordu baş. Rotsa sizi sildirtten getirdiği urtuyordu başı ya. Rotsa zay dedem tıktan sıvadım şiaris. Rotsa ucaşı dedi sibrde simşi de sam bidereps. İmi torum simşi de sam bidereps sibrs de unda. Ha, ise simşi de armudis. İse modis rotsa şehla şemuhla gavga burbani ustiyom da uyanda çıkana. Bakram, çıkanarım arıyoruz, kumuda arı çıkıyor. Tu yıçkın, çıkanda ikine bu, tu arı çıkın. Çıkan arı ikine de başlayan bedniyeri bas. Kaki çıkıyor. Bedniyeri bak, bu dibi gans da, bedi erçer adim oğlena. Ay, deres mamad gibi karz bedi, imdoro dava grubu egeti, rakatsa şede gibi de boz mivahçı yapas. Mivahçı, kamo vida, vinç vandı kamo vida. Bolu bolu. Da erçer adi şede gibi vida. Kom. Bakram, bedniyeba kanuçkodeli prosesi ya. Mi ayamaz esu pırmında tüken gizur odas kanuçkodeli prosesi. Raz, içip de raz nişte sona erot. Ay ki etkuz akiye bir sabah kurebi de avlıyor mağla mağla mağla. Bedi. Sada erçeyin bedi. Ay, ayam sabah kurzu olan iki kineba. Oy ara, tobi imazonda bir dikar. Ara ara. Ay iku da çabı iku kineba çeyin bedi. Da rabden da çeyin müdi var. Ara. İmdeni sikaloji gansıta meup deba. Da imdeni çarmatemiz suruydu. Başsa deme, rada var ko mi am gansta şemş. Raunda da var ko da bedniyerba da var ko. Bedniyerba romelsats arak sueta. Ay asya, yakla bedniyeri robi ko. Raga sak çirde ba çön. Bir oli rat sak çirde besaris, ugo bitkart momoblis kanço eta. Kanço det momoli. Kasurlu dedis kuşu ugo momoli kanço tos. Tavisi, şurisa, ocaksı momoli kanço tos. Brzeni kali, Beyler yapmış da mı konuşuyor mu muvalş? Da dayına kafsra mu muvas? Uku eklabe sadece kız şakas. Ormes mu muvali şedges. Vitar ve pşek misrom mu muvali arka yetsiz kedida. Varam tuğer dayına kes mu muvali? Maşe şeşte beyler meşide muhteba beyler kavgurubat mis korbaşiyat da ocak mis korbaşiyat. Şöyle biz mu muvaliyat muhtebes. Maşte deme cinçur eda çeyim o muayet çıkarabilir. Anda da gekma çeyim o rabbi de muayet sana. Mevihot. Eserdi. Ne oru? Udu oduk çirdeba hukti uri zalı. Esari nebiskopa. Nebiskopa ise diramariz. Ronmaz, dıgvan deli. Rahatsa siyamını bunda kata kata binoz. Huali deli bedniyere bisasız. Huali deli didi sikaru bisasız. Om. Biz yorum bekla minde rahatsa. Karge yorum biz kavaketto. Karge yorum. Magidasan yüzde masoy maçami mamkere o. Droga batara so karge yes titkos. Param arca ve diyam zeyimse. Ara moviketli rahatsa gansta. Moviketli rahatsa siyamını badi. Rahaton. İmit yorum amitme mizeze bir şokmeni. Rom çemi çalebi ikitken çare martos. Dro movike rom ezro amaşker dayı harcos. Ay amaşi dayı harcos. Vedi droşi kalim deba. Droşi. Sivçe şıkalı bir de var bedi. Tu durda sivçe gavuşu tkhiliden. Bedi tkhiliden gavuşu. Maçtan mükçede bara
ne biskopa. Ağustos'un temmuz ne biskopa gmerti adamyanş. Rasa kolye gmerti yerti amagram titon ne biskopa gmerti zala. Qola per yakşan sülülü vartam teri samparo gmertis ne baziye adam. İmadır gmerti dayı çöp şulostar üstüs. Çöp kolarını gavkırem. Art samparo götüsü deme da art sarıpıri erkinde bak. Nikine beyiz raçmaz sors. Nasıl bir gavkırem. Magram mis ne bazı var damı gidemiyor. Da gjera ramurum misin neba esiketiya misin neba sivarulia amidum am imedit gmertis rçmenis imedit çoruk nida başedit. Bu torum vina aşınıp saks tu geçiş rom aşınıp sonra dayın kremeye saklı maşin. Vin gakitip samla sara eskileme ama sen zekhen sivrimiz. Başta bir bogu çödeb nebiskopi sarkız. Şiyamoz ve çemocırmaz umut kveni nebiskopi. Kopnit zanibirom gadadot rahat sebi Kuvveli Kristüs. Aradık sabit edo sabit boyun episkopa. Sada onlar ko amdeni motmine ba amdeni kad gurşi çavikra. Ola pierda şu an gari sada onlar ko ezade biyo. Kanda kar olmaz mı ki tıbbi okul mu? Erkek dedi o kamyonla çems asıl kad bitom da kat olan surat. Ay kadı çamodu telavşi ikari bazari ve bir maşo hegis meşo kabit ne episkopas. Demek ki değil ki dedim sen ne episkopas. Versat ver nakal tam ne biskopas. Ya şu ki ka, ben daba debilen, toto bavs. Ne biskopis marçla yukı yağız. Akla, çonda miyumakta tam ne biskopas. Tu ar gamu gülmüş, gamu gülmüş, sarakzak da şeşes ne biskopam. Şom demma, yura okna, dar usak udur tımat. Şön gamu gamu uyukmu tez. Ta medi zaliz hmevit. Şevkuna dispiroba, raz kualide tığız gavuncu besevs. Marçta mükçüydü ba, ne biskopa. Ara, Ну, когда миса, мисра пацари сачиро, маграм, армда дида чигац но так, мита схвалрош кидо сихарузац лапаракот, мисрафебас бер тема ари саертот, чен чхорбчис гасарквен. Маграм, мита гитрат ай сихарбис шеса. Роца беди могадгеба карс. А роца бедниери ха, хом цхадиор тан сихарбис гацта, сихарбис гацта мокбасу. Раца гихария, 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 гихария. Ара сихарули зале диди энергия. Tabii ki erdi mi kırıyor ameliyatı ya sabır ahalı çarmata git. Oğum, tabii orum kırıyor. Esen energiye iki kere gem sabırı varım, şimdi bu çarmata mı yakıcı. Sihar uliz gansı da çarmata be bütün da mevi hod. Aramit yoru vigaçam rahatsa guaçuka, kaybet mi odakal vihar deba, rahatsam uguat gak ağır çarvelo da bu. Kam vihar deba, rahatsam odamagram, rotsa çarmata basfasın, çöni canis hmevi. Tüm zali sıkmıyor da ismi gibi bir türlü çarmadı mı? Ari sıkarulis kansa. Sıkarulıyor. İtibar an kansa kutsalulis sibrdniya. Ama rotsa durgek ne var? Çoğu kişi tam tıkmaz. Esat sahmo sabir sibrdniya. Da gayr kuyet. Rusya sıkarulis sibrd. O kansa kutsalulis sibrdniya sıkarulis. Amerika. Ben om tarab çem sabır çem ojur pasibo. Akla tuken sistem kat gamot çulemudi. Rogortsme. Ara. Вин у катеспировиш, вин у ареспировиш, но висра ще се дойма гуапс, им пировиш му ја кецит уелан. Вин талхин не були, вин танагуния не були, вис акс, вис ара акс, качури маши да сван гуари. Маграм, ертира ми вицоне, че му дзурпасе го, адамияни, машин ки ар калип деба рогорц, мебрзоли, роца ой лапер якс. Армет машин, роца учис. Качури маши, арар се боз гаму валим ткумарио. Gajerevi, çünkü sakın ki bu güçle varım. Kamus savaşı mı ona koprosan diye kedi, kamus savaşı bolu bolu iyi koymada. Garuye, rahat sara, ay başına mı çünkü sen zalas, tüm rugurcu geri kopuklar. Rahat ne bir sopa konya da, garu ra, iki de ina kop bedsede bedniyemiz. Ay karar kondur abiysi, kamu yok mu tam isabiz? Yes, erkim kri ube dureba. O, bir sukarıya kol, es dugmarı olma. Ola size sarış ube dureba. Para haber etti mi? O şey bu dekla mas suam kırıyor, suat var. O, eğer bir meyve katma çemi çoyu davin ede tur ver, akar bir çoyu koli ya, kasıt ben samuç olsa garu bodi, mor bodi, ukure bir akatsa, titor olsa saat itte, ver gari ge tur ver, ramde iş satmaya bak o pilir maşı, ram kılda botmi de bak o pilir maşı, ramde iş yapıyor, şey gede tutkan sakların kalems, am tuvalet. Kıbrera mı çoldu mu? Sabah etti, suat var diye şey gede, kasıt tutkan kıbrers. İkne bak, kimat, İse de girse bani, rats vermu aseri, dagen ahat maçı, tutsa hiç sonra tertar,
очи челчати, воздак челчати, урба челчати, воздати челчати учхой. Валерия станда майн чуэра молчуэра миши рагаца аму учхурави рагаца тусебеби. Сул рагаца рагаца уцна ури, кекли тусебеби, аму учхурави кошемус. Шегаде тертмен сасеведа дайны хатор турме, тертмен тус ахлеби харат. Ахлеби харат. Шей издеба каци, ам коронавирус периодчи, Uçuğa gadayı pikrep stavis, zvel damok del bebeps, da zvel ağreni lobas ocağız mima, dalak deba, damşuit deba, bedimo uakars, ratpanuta. Ara, solis, soda suha tuhali çiçek edavuz, garim o surti otubaz, gacur ebas stavis, az kamu yukas ocağız, gacur ebidan, ramu at geba kars, da bedniyere var ratpanuta. O, şey şöyle tertmanets, tut gacur ebuli xar, და გინდა რომ გაჭრება მოგწიდე შენ სხვას გაუწოდე შენი გაჭრებული ხელი და იმას დაეხმარე. ნახე რამდენი მოგივა. თუ დარდი შემოგყარა გულს, სხვას გადაუყარე დარდი. და ნახე როგორ გადაგეხრება შენ დარდი, ამ დაიფიქრო მარტო შენ თავზე აი ასე ვარ და ისე ვარ და ძლივს დავდივარ და ფერდი ვერ გადამიდგე და რა თქმა უნდა გვაქვს, მაგრამ შეზეوارეს რომ სხვა არის. არა აი ეს არის საერთო კეთილდღეობაზე ზრუნვა. ამრიგად მე ვამთავრებ ჩემს საუბარს. მინდა ყველას გისურვოთ კეთილდღეობა, ბედნიერებაც და ბედნიერება რომ მოიპოვოთ, ამის არის საჭიროა ბრძოლა, ნებისყოფა, ხვალელი დღის დანახვა და სიხარულის სვლა ამ გზაზე. გამარჯობილი ვიყავით ჩემო ძირფასებო თქვენს კეთილშობილო ცხოვრებაში. ძალიან დიდი მადლობა შალიკო, ძალიან საინტერესო იყო. მეც აქ ჩუმად ვიჭი გისმენთ და ძალიან მომეწონა. პარალელურად ჩვენი აკადემიის წევრებს მინდა შევატყობინო რამდენიმე სიახლის შესახებ, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. პირველი ყოველ პარასკევს გვაქვს 6 საათზე ცოცხალი ეთერით სემინარები. ხან შალიკოსი, ხან ჩემი, ხან მარიამის და აი მაგალითად ამ პარასკევს გვექნება პაატა სემინარი. ემოციების მართვასთან დაკავშირებით და შემოგვიერთდით. ასევე ძალიან დიდი მოთხოვნით ვიწყებთ მშობლების კურს, 5 შეხვედრისგან იქნება კურსი შემდგარი, 4 მაისიდან დაიწყება და დეტალებიც თქვენს გვერდზე არის, შეგიძლიათ რეგისტრაცია გაიაროთ. ასევე მიმდინარეობს აქტიურად ბავშვების კურსი, რომელიც რამდენიმე ხნით წინ დაიწყო. და ესეთ სიახლე გვაქვს ასევე 4 შაბათობით პაატა და თამრეკო გვთავაზობენ რიგრიგობით ზია საინტერესო გაკვეთილებს. პაატა ეძახის ამ გაკვეთილებს, ტვინის ფახსნის გაკვეთილებს, თამრეკო ლიტერატურის კუთხით და მოკლედ შემოგვიერთდით ამ თემებითაც და რა თქმა უნდა ასევე ყოველკვირეულად გვთავაზობთ შალიკოს იგავებს ზილის წინ, რომ საინტერესო რაღაცა თემა კონდეთ თქვენს ბავშვებთან სალაპარაკოთ, დასწრებთ და განსახილველად. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა შალიკოს, დიდი მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩვენთან ერთად და შევხვდებით კიდევ ჩვენს ეფირებში ხშირად.